Telecompania Imedi, The Prime Show Studio, Carmovit Kent. Genona Dirashvili, momgherali, man detektorze 50 chekitvas upasuxa. Akedan shercheulia 21. Genona Dirashvilis simartles dges sitsruis detektori gazomavs. Citroen detectorist Itel Scamze, presunda movițuiot, legendarului, orera Svarsklavi, batoni Geno Nadirashvili. Moge salme bit? Amartyovat. Kansa kutrebuli madloba, minda githrat, rom mohvedit chvens gadatsemashi, rogor gantsqobaze khart. Araushaps, mzatavar. Bzolisis. Da, gulspelobis, rastavaria. Mec, armateus, gisurot, midaro daikavot, citelis kami. Da, rasa kuirulie, tamashis sesepsat, nelnela avhsni. Batono Geno. Da. Tu saidum luararis, ramdenit lis bzandepit. Ai am twist, bolos gauhtebi, o tramus da eps. Da, len magaria. Tunca mida githatro. Ise vise gamoi urebit rogorts ar vici. Hoci 30 წლის წინ როცა მე ძალიან პატარა ვიყავი და თქვენ გისმენდით. სასიამოვნო. ყოველთვის სიამოვნებით და ძალიან დიდი პატივისცემა მინდა დაგიდასტუროთ ყველას წინაშე ჩვენი მაყურებლის წინაშე. Ახლა ვიტყვი 20 სიტყვი ჩვენ გვაქვს 100000 ლარი, თუმცა 100000 ლარამდე მისასვლელი გზა ცოტა რთულია, გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ შორის დეტექტორია და დეტექტორი ამოწმებს ამ გულწრფელობას, შეიძლება რაღაც შეკითხვა იყოს ორაზროვანი, სადაც თქვა ციტრუე ამოაგდოს, მაგრამ თქვენ ყოველ შემთხვევაში ეცადეთ, რომ ძალიან გულწრფელად გასცეთ პასუხი. ბატონო გენო, ვინ არიან დღეს ის ადამიანები, ძალიან საყვარელი ადამიანები, ვინც დღეს თქვენ საგულშემატკივრად მოვიდნენ ამ სტუდიაში? ჩემი თემურა დავითაია, რომელთანაც ესე იგი უკვე 56 წელზე მეტია ერთად. Ძალიან სასიამოვნოა, მოგესალმებით ბატონო. მეგობარი, საყვარელი, ჩემი ძმისშვილი, სავით ესე იგი გიო ქურდაძე, ჩვენი ყველაზე ახალგაზრდა მომღერალი, უნიჭიერესი ზურაბ მირზიაშვილი და რა თქმა უნდა ანსამბლის ახალი ხელმძღვანელი გიორგი ციკლაური. Salami, ბატონო, salami. Თქვენ თუ რამეს შეამჩნევთ ისეც, რომ მე ცოტა არა შესაბამისი შეკითხვა დაუსვი ბატონ გენოს, შეგიძლიათ გამოიყენოთ წითელი ხილაკი. Მე ალბათ დავიწყებდი საუბარს ორერაზე, რომელიც მაყურებელს ძალიან უყვარს, რომელიც ლეგენდარული ანსამბლია თავისი ისტორიით. რა არის თქვენთვის ორერა? ეს არის ოჯახი. სხვათაშორის ვიჭებთ ამ უფრო მეტი დრო გავატარე გასტროლებზე, ვიდრე ოჯახში. Ეს არის ჩემი, რა ვიცი, საუკეთესო წლები. ეხლა ანსამბლში მივიღეთ ახალგაზრდები, სხვადასხვა რომ მოვიდნენ, არა? დიდი დრო არ დაჭირვები ევროპ პროგრამაში შემოსულიყო, იმიტომ რომ ჩვენ სიმღერებზე გაიზარდნენ. ხო და დღესაც აგრძელებენ ამ ტრადიციას და იმედია გიორგი ციკლაური არ დაშლის ანსამბლს და გააგრძელებს ჩვენ ტრადიციებს. ეხლა რაც უნდა ვიკითხო, ეს არის პირველი სათამაშო კითხვა, წარმატებას გისურვებ. მოდით აპლოდისმენტებით გავხნევთ ბატონ გენოს. პირველი შეკითხვა გენო ნადირაშვილს. ორერა ქართული ბიტლზია? დიახ. ეს პასუხი არის. სიმართლე. გილოცავთ პირველ სიმართლეს. მოდი გავიხსენოთ ყველა ის ადამიანი, ვინც იყო ამ ანსამბლში, ვინც აღარ არის სოცხალი, თუნდაც ვინც არის, ნუ ეხლა თქვენ აქ ბრძანდებით და ღმერთმა დიდხანს გაცოცხლოთ, თქვენ ბატონ თემური და ქალბატონ ნანი ბრეგვაძე. კი. დანარჩენებზეც მოუყვეთ. ჩვენი დედოფალი ნანი. Და რატომ არის ქართული ბიტლზი? ვინ შეარქვა მას? Საიდან აი ეს, ასე ვთქვათ, სახალხო წოდება? თქვენით დაარქვით ეს თუ ხალხმა აიტაცა ეს? ხალხმა აიტაცა და კულტურის სამინისტრომ, საბჭოთა კავშირის კულტურის სამინისტრო. მაშინ იყო კულტურის მინისტრი ქალბატონი ეკატერინე ფურცევა და მარტო ჩვენ ჰქონდა საშუალება, რომ გვემღერა სხვა ენაზე.
Mașina așteptă să da. Da, sunt ansamblu, sunt acunda, magistru pleba, sunt verodit, sunt feba. Vin da guafka, sunt halkuma da guafka, da, kalbaton, furceva da guafka. Furceva, ahsene, dar ce mi-i zlier, uarbi kitho. Când ai documentul filmului Sukureb Holmeda, e sapčota totalitarul, heli suplebis, pirobebši, kalbatoni, furceva, iho, culturis, ministri, sapčota kavšili, saruci, randenia teulic, elic, adi, romelic, squatașoris, varsku, aveps, namdul, nici era, da, mirem, acrob da holme sceni. Ძალიან ისეთი ხისტიკალი იყო, იშვიათად რამე მოსწონდა, მაგრამ თუ მოსწონდა, აუცილებლად მოკლედ დიდ ტრამპლინზე დააყენებდა ხოლმე. Აი თქვენ შემთხვევაში რატომ ხდებოდა ასე, როგორ ხდებოდა? Ისე უყვარდით ჩვენ მოსკოვში რო ჩავდიოდით, ესე იგი ვარიანტი არ იყო რომ ფურცევა ჩვენ კონცერტებზე არ მოსულიყო და არ დასწრებული. ჩვენი ორი რა ჩამოვიდაო რო ჩავიდოდით და nu trebuie să ieori, sam-sami concerti condai. Odai, cu icavite, tveobit, da, kalbaton, furceva, chiar, teli, politiuro, ce-ai urebit, ce concerte. Ძალიან საინტერესოა, როგორ შექმენით ეს, ასე ვთქვათ, ქართული ბიტლზები და როგორ მოხდა თქვენთან ნანი ბრეგვაძე? Უცხოენების ვაჟთა კვარტეტი მიიწვია ფილარმონიამ. Batonma, Google-i Kipianma, directorii filarmonii, Zalian Sudieros, Sakarte, Tbilisis, filarmonii, Arasegos, Hoda, Masmere, Gacda, da, da, Erkwa, ansambli Orela. Nu, e la iseti popularul lebi cu Nenro. Vinda veni cu Nenro, parte cit. Esegi, Chemi Temura, David Aia, Zura Iașvili, Robert Barzimașvili, da, Thomas Panchidze. Ara ceulegului quarteti, ora da, mes fatașoris reroșit zverodita mere. Reroșit zverodit. Ki, ki. Nivelia zverodit, nivelia una hegare. Fatașoris Magdoros Gavitsani me, buba, cenici Gavidze, filarmonist Bakshi, repetiția, reroș repetiții, da, gamovedida, iskide, emisii biția, Giano Bagrationi, ansambli avda, ce ansambli da este ciki po buba. Oda buba mitra amarjoba, gagi majo cemo buba, ge rogot buba si se vicino vdida. Modi tito cikav gliđo to mașin bufete iho. Filarmonis sa zapolo bavši. Buba m gitra? Tia, da, gliđe tito da. Keno hojci, rogori cesi je krato lepso, tek sme ti puti marilija, sa či roro adamijani modi, fali dano. I se šovke, te tva je rogot, a ta si cili sme govrebio. Mere Robert Barzimašvili, iho, zalijan, nu fenomeni pirovneba iho, ico da raundo da haos. Dresat, čo ni ansambli, programa sro adgent. Ise vai im qaidit rogoz Roberti agetevda amas. Robert Barzimashvili es iqo fenomen. Kartveli udidesi musikaluri prodiuseri, ra tsvatashoris zalen ishviati movlena iqo sabchota kavshiris pirobebshi kholme. Ai musikaluri prodiuseri tsneba akhlats ki samtsukharot chventan problemuria da ishviatat moizebnebian musikaluri prodiuseri. Ai Roberti iqo prodiuseri da. Zuriko Iașvili, Zvezahdicen, Sagareu, Sakmeta, Minis. Imitor, is, midio da e geto de gos concertci, da, ceni gastrole bire cu Cuecci. Anu, misi dam sa hureba, e yeah. Poro, is amba sa alagev. Anu, Marto, furcevaz dam sa hureba, ari ko cu ela pe o modiv cu alt. Furcevaz dam sa hureba, isi poro, ufleba. Ufleba, ha. Zuriko so. Emușava Sagareu, ansambli Sagareu ministra. Rogor gaxsendebat, Batono Temur, ai rogor shearkva khalkhma Beatles-ebi tkvens jog sheadara upro soret ra Beatles-ebs, romelits soplio legendaruli movlena Beatles-ebi da am shemtkhovashi kartuli da sabchota legendaruli movlena iqavit tkven. Londonis gazetma datsera es. Dasavletshi aris Beatles-ebi da aghmosavletshi orerao. De pops, cartulii ansambli orele. Ce o le primi forma conda concertis, vom gărlebi, conferanție, da, orchestre. Și am vom castru le primi unda comenda, bate spireci. Ie. Ce nu am planit
cartul scăzut, savarele ce ani număristi. Mi-a dat filarmonia și velovit autobuz, armovit a cartul și aeroport ce armovit a nu galfrindi. Ce am avut concert am de să fie mioare reise, armovit a. Oda tau jacket, ormocito și scamlano bașin, extra de gavi națiile, concertis ahali forma. Am avut am mioare. Este tuton lucrat, tuton la parcă, tuton vreo. Doar de gas, alte inspirații, gazete și șefa se mai vor ahali și pata revoluția, da? Ai vocalul, instrumentalul de ansamblu. Ai vreo cengans am avut. Salia de ce mă sau le bișe mă conda, ce în hogeba. Stadione, bisporti, să zahle, bi. Didi Darbaze, sami, odhotri concerti, sami milioni, ori milioni, șemo savole, filarmonia, ce nu ne-a haudit, cultura. Ina haudit filarmonia, ina haudit sahamci pe ședio, da, este polima. Cu un rogor țarti, steps, albă, țalian, țalian, țire, mizerul. Ara, ce mi-a dat temura, albi, torme, torme, mai ales, vei vedea, tu, concerti. Treva în deliga, da, sa hedi, da, n-ai hlaro, de sa-ți. Am deni taoba șeițuala. Da, cu ani ansambli, se legendarul ansambla drceba. Ce gizliat, raime, tunda ca capeli sa hit cu aciu cot, ce însma urebul. Siam am nebit, ce gizliat. Ca ți varda, cu dim cu ram, că ți aruhri aravis, ar țaravis, vemo nebi, ar ți batono paravis. Arsaravis vemonebi, ars batono paravis. Pudav harjau tu makshemi, arumadli aravis. Aramasra gasacemi, arsesalko paravis. Aramasra gasacemi, Ases avtro varavis. Me aravis vemonebi, Ac batono paravis. Terci shelich malitvrebi, Ketsarukri aravis. Terci shelich malitvrebi, Ketsarukri Arabi. Bravo! Bravo! Ძალიან დიდი მადლობა ასეთი სპონტანური შესრულებისთვის. Mașase, მეორე შეკითხვაზე გადავალბი მაშინ, თქვენის ნებართვით. Ყურადღება, მეორე, ცოტა უცნაური შეკითხვა. Თაყვანის მცემლების შემოსევისას, ყველაზე მეტად ვარცხნილობის გადარჩენაზე დარდობდით? Დიახ. Ეს პასუხი არის. Simartle. Simartle qopila. Ai ძალიან საოცრება ხა ამ ხელა ვარსკვლავს რომ ეკითხები მაშინ როდესაც მართლა ამდენი თაყვანის ცემელი ყავდა და რაში გამოიხატებოდა ვარცხნილობის გადარჩენა. Ესე იგი რაში გამოიხატებოდა? Მოსკოვში ჰქონდა კონცერტები ესტრადის თეატრში. დიახ. ხოდა გაიგეს რომ საიდან გავდივარ. Автобуси уна чамзари қавид да моиқванес ცხენთა კავალერია მილიცია მოვიდა და გავიკეთეს კარიდორი ცხენოსანმა მილიციონერმა დიახ ცხენოსანმა მილიციამ და მე მეშინოდა რომ ვარცხნილობა არ გაეფუჭებინათ ძალები ძალიან გეხეობოდნენ ესე ხო ცხენის ქვეშ ძრებოდნენ და რაღაცა და Nu mi-i debuta, tot a fost să ajungi la rozeșa solivavi, a fost ușor. Accentira, tu a fost hovarț hnilobaz. Accentira, nu mi-am accentit, toreb, zalian pe urmarice, hovarț hniloba. Mi-a scos așa, jos de orice, ce fac eu, am contat hovarț hniloba. Dar am o epicret, ai mai scena zei. Robert, am o epicret. Fantastic urat. No, da, este. Avori egal. Eta de tisi coro. Vascin lobaru gavi kete.
Nani da, sătcali Irina Kebaze, Bobas meugle. Geno, zalean gagiznel da, o varcinlo bizga. Ho metki ragat se chamisve siga, tavis kalakshi metki, chatese se metki. Ise da daiz pestil. Ho arisoda. Anu am shatkoshi iko pariki magra mat arisoda bestad muvat koet. Ho muvat koero esegi damitese sera esegi. Tumsa dresu ko xteba esda. Ke. Mashin arikoms. Arikoms arikoms mashin. Moskovshi gava ketepine. Vakhtangis teatrshi. Vakhtangovis teatrshi damzade binet vatskhniloba. Tu n-ai avut ziua zora te-ai zis Petru, ești genul. Mi se s-a interesat, tu gai câte bă, gada nerguas, mașină cu pele. Gavi câte bă, gavi câte bă, gavi câte bă. Să ce joi cu ansamblistul, bici bă, ula mazeci, bici bă, ula, își gama i cure bă, da, da. Me. Auzile bă. Amon aclisi xoar bicine bă, tu gavi. Dar roar ar conodat pare că da își copili, gavi tra. Ara peri, scata șoris, Roberti bietra, ro, logot ginda, ora, da, me va jobi. Ძალიან საინტერესო მესამე შეკითხვა მაქვს და აი სწორედ ახლა ეხება თქვენს კოლეგებს რომლებიც ძალიან გიყვართ მით უმეტეს თქვენს ანსამბლს. ყურადღება მესამე შეკითხვა. ნანი ბრეგვაძის და ბუბა კიკაბიძის ანსამბლიდან წასვლა თქვენთვის ნამდვილი ტრაგედია იყო? დიახ. ეს პასუხი არის. Simartle. Ansa Bloreras, Tavarih Mahart, Nahever sau Kuneze Media. Ra Mohta, mașin doca, baton bubadananic, avid, da, Rogor Mohta e sambavi. Rogor Mohta, da, e zegi, tekstul e celța de etat, uihavit. Ansambli, e zegi, sam de avid, dar ai seti popularul lui Husapci, dacă ai fi și cita, Democratic Republic, e fi cita, ucoi, ci svata cioris, mașini, e zegi, nani, da, buba, e pune sam pune, e cei de dopali, nani. E geti mă vrea, e sapci, dacă ai fi cita, ara, haude, da, buba, e de tu anicit. Rogor iumuristi i-o da, spartanul la tragasa si i-o da, senaze, tarba și halfi i-o da, sicilit, ce în srat cu aunda. RTS-e te episodi i-o, erțim vera zverodi, ce în seindan vazlevdi, hamas, bubaz, chat i-o da. Tarba și da, tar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 
გააკეთა, აკრობატული ნახტომი გააკეთა. დარბაზში? დიახ, ნახტომი გააკეთა და დადგა ფეხზე. რა მოხდა? დარბაზში ის ელექტროსადენების სენი ორმოები რო არის. დიახ. იმას დააბეჯა ფეხი და დამიწება არ იყო, დამიწება. აი, დენმა დაარტყა. დენმა დაარტყა. ხო და დავინახეთ ბუბა როგორ ეს. ჰაერში ატრიალდა. კი, ის გააკეთა ნახტომი. ატრიალდა და დადგა ფეხზე რა ერთი გააგზელა და გააგზელა. ეხლა თქვენ უნდა გენახოთ ჩვენი სახეები, გაფიქრებულები და გაგიჟებულები. ხო და რო ამოვიდა სცენაზე, დავინახეთ ბუბა გაფიქრებული და აბსოლუტურად ვერ გაიგეს დარბაზში რა მოხდა. ეგონა თუ ესედი დადგმული იყო ეს სცენა. საოცარი ისტორია. აბა მაგითი წასვლა როგორ ფიქრობთ? განცდა არ იქნებოდა ანსამში? ძალიან დიდი ტრაგედია იყო. ჯერთი ავიღოთ იმითი, რომ ამდენი წელი ერთად ვიყავით, შეჩეული ვიყავით. 16 წელი. არაჩვეულებრივი წარმატება ჰქონდა. Ну, პირველები ვიყავით რა. შემოქმედებითად, ესე იგი, ძალიან მომწიფდნენ. წამოვიდა წინადადებები, აზრი გაჩნდა, რომ აი სოლო კონცერტი გამართოს ქალბატონმა ნინამ ბუბას კიდე თავი ყავდა თავისი გულშემატკივრები მრჩევლები ყავდა და ბუბას კინოში ეპატიჟებოდნენ მაგრამ ჩვენ როცა ის გადაღებაზე იყო მაინც მუშაობდით არ შეგვიწყვეტია მაგრამ მე შემე დაიტორთა ძალიან ბუბა რა ანუ ვეღარ ახერხებდა ანსამბლთან თანაცხოვრებას ხო მე ასე გულწრფელად რო თქვა წამოვიდა ესეთი წინადადებები ეკონომიურად ძალიან მაღალი დავშა ჩვენთან თუ იღებდა
რაღაც 60 მანეს იქ 1000 გადაუხდიდნენ რუსები, ებრაელი ისინი იმპრესარიოები. Ну შემოქმედებით თათაც მე მომწიფდნენ რა. Da, აზრი გაუჩნდათ, რომ ეს სოლო კონცერტი გამართათ, ეს იგი არავითარი ერთი სიტყვაც კი არ ყოფილა, წენა რაღაც რომ მიდიოდნენ კიდევაც ცრემლიანი თვალები ჰქონდათ. ხო და შემდგომშიც რა ვიცი, რო ხდებოდი და ნანი დღემდე რამდენი წელია იუბილეს ვიხდი თუ რაღაცა თქო ყოველს მოდის გვერდით ვიდგავს და ამბობს სანამ ცოცხალია ბიჭებთან ერთად ვიქნები და მე მეოთხე შეკითხვას დავსამ ახლა. კი ბატონო. ქალბატონ ნანის ეხება და ძალიან ბუბაზე მოყევით თქვენ ერთი ისტორია და ახლა ქალბატონ ნანიზეც იქნებ მოგიყვეთ მეოთხე შეკითხვა. ყინვაში ქართული სცენის დედოფლის გასათბობად შეუფერებელი ხერხი გამოიყენეთ? კი. ეს პასუხი არის სიმართლე. რაში გამოიხატება შეუფერებელი ხერხის გამოყენება? ესე იგი, სადიყავით. შორეულ აღმოსავლეთში ვიყავით, სადაც ხაბაროვსკი იყო თუ რაღაცა ესეთი, კრასნოიარსკი, ზუსტად არ მომ. დიდი დროგაფი დამასმერე და იოდი საცტუმროში არ იყო ადგილები. ყინვა, ხო და რა უქნათ, კაცო, რა უქნათ, რა უქნათ და დედოფალი გვეყინება. ავდექით საცტუმროში, კარიდორებში ხალიჩები როა ის, გავახვიეთ ქალბატონი ნანი. რას დავსვით აი ეგეთ წოდებულ ბატარეიკასთან გასასვლელად და გარშემო ჩვენ მიუსხედით და გავათვეთ გოგო და კიდევ კარგი ერთ საათ-ნახევარში განთავისუფლეთ ნომრები და გადავარჩინეთ ჩვენი დედოფალი. და ხალიჩაში როგორ გაახვიეთ? გავახვიეთ რა, შემოახვიეთ, ავიღეთ და შემოახვიეთ და სხვათაშორის ძალიან კარგი ხალიჩა აღმოჩნდა. თვითონ როგორ იხსენებს მაგის? აი, იხსენებს, უნდა შევეკითხოთ ნანის. მეხუთე შეკითხვა ბატონ გენოს. მეხუთე შეკითხვა იგებს 500 ლარს, ჩვენ უკვე გადალახული ქნება პირველი ეტაპი ყურადღება. ინდური მუსიკიდან ჯაზამდე სასტიკად აკრძალულმა ამერიკის ხმამ მიგიყვანათ? კი. ეს პასუხი არის. ჩემთვის მოულოდნელი იყო, ახლა არ ვიცოდი ეს ინდური მუსიკის ისტორია თქვენ ცხოვრებაში და მოყვები. სიმართლე. მოვიგეთ 500 ლარი, პირველი ეტაპი გადალახულია. დიახ. ახლა საინტერესოა რა ისტორია გაკავშირებთ ინდურ მუსიკასთან? ჩემ ბავშვობაში იყო ინდური ფილმი მათხოვარი ის რადიაგას რო ეძახდნენ. დიახ. ავარამუ ჰე ავარამუ რაჯ კაპური თამაშობდა. კი. ისა და ჩემი უფროსი ძმა ჩემზე 11 წლით უფროსი იყო და გამავალა რომ ესწავლა რა ის ისეთი პოპულარული იყო ეგ სიმღერა. ვისავლე და ძმაკაცები რომ მოყავ აბა გენო აი აგენდიშმენ აი დღესაც მახსოვს აბა გაიხსენეთ რა ერთი სტროფი აგენდიშმენ how are ya ara avara ava avaramu აი ესეთი აღიხა იმდენი დრო გავიდა ხო და რაც ეხება ჯაზს ძალიან მიყვარდა რა ჯაზი სახში ჩვენ ქონდა რადიო მიმღები ბალტიკა და ვიჭედი ამერიკის ხმას. მართლა? კი. მაგ დროს აკრძალული იყო ამერიკის ხმის მოსვლა. აბსოლუტურად და კიდე კაი მე ძველ სახლში, მე ჩუღურეთში დავიბადე, გავიზარდე ვარანცოვზე. დიახ. ხო და ერთმეტრიანი ზენი იყო. კედლები ასე რომ მეზობლები ვერ გაიგებდნენ. ვერ გაიგებდნენ. აუარ ჯეს ჯაზის საათი იყო გადაცემ ასეთი და უსმენდი. ის მომწონდა რომ ბუმ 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 კონტრაბასის ხმა მომწონდა ძალიან. ხო და ანუ ხა მაშინ ფრენკ სინატრა ჯერ კიდევ არ იყო ისე გამოსული და არ ვიცი. არ ვიცოდი, მაგრამ დიუკ ელინგტონი და კაუნტ ბესი ვიცოდი. სტენკ ენტონი მე არ ამღეროდი. ამღეროდი? არა. არანგერდი კონტრაბაზი იყო ჩემი ციცოც. ანუ შემსრულებელი იყავით ინსტრუმენტზე კონტრაბას უკრავდით? შემიყვარდა ჯაზი და შემიყვარდა პირველში საყვირი რა ტრუბა. დავიწყე იმაზე ვარჯიში და
სხვადასხვაის ცუდად არ გამომდიოდა. მაღაზიაც უკავდიდა დასათვალ ინსტრუმენტებზე. ესე კონტრაბასისტი იყავით. კი. Da, შემდეგ ჯაზ რომ ღეროდით, ჯაზის კონტრაბანდისტი გახდით, თუ როგორ იყო? ესე გამოდის რა. ესე გამოდის. Რეროში ღეროდი, სვათაჩორის, another bright, another June, another sunny, honey, honeymoon და ასე შემდეგ. ქართველ ფრენკ სინატრასაც გიწოდებენ. კი, სვათაჩორის. მე მახსოვს, ე პატარა ვიყავი და სასიამოვნო იყო, იცით, ჩემთვის. Cartwheel Frank Sinatra, patron Geno Nadirashvili, ase gatskhadebdren kidets maxsus. Ki, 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 ki. Semonov da simatle gitra tar vicies. Tavkheduria tura, mara sasiamono ari. Namduilat. Minda meukse shekitva davsva da vnakhot aba rogori pasukhi ekneba meukse kitvas. Quradgeba. Sva ansamblebis mimart konkurentsiis gants da gakcheniat. Ai გამწვანდა ყველაფერი და შეიცვალა შეკითხვა მოკლედ ბატონო გიორგი რა მოხდა ამისთანა ანსამბლის ხელმძღვანელმა დააჭირა ანუ რეალურად კონკურენტები არ ყავდა მაშინ ორი რა ჩემი აზრით ალბათ ნუ იმ პერიოდში მაინც არ იყო ალბათ ამდენის ხო ამდენი ასკვარტეტი იყო და დამეთან ალბათ ესე იყო ხო აი ბატონი თემო უფრო ახსნის ალბათ არასოდეს ეს განსთა ჩვენ არ გავჩენი რატომ იცით ჩვენი რეპერტუარი ჩვენი სტილი ყველასაგან გამორჩეული იყო დანარჩენებს ერთმანეთს გვავდნენ მიბაზვა მიდიოდა დაწყებული ჩაცმიდან დამთავრებული სცენის კულტურა ინსტრუმენტა ის აი ეს განლაგება დღეს რო არის ვოკალური ინსტრუმენტი აი ეს ჩვენი მოგონილია ყველაფერი ფორმა კონცერტის რადგანაც ბატონმა გენომ შეცვალა ეს შეკითხვა მე აღარ მაქვს უფლება რომ ახლა ჩავეძიო და გავაგრძელო ამაზე საუბარი ამიტომ მეექვსე შეცვლილი შეკითხვა ბატონ გენოს შვილის დაკრძალვიდან მეორე დღეს თბილისობაზე სიმღერა კოლეგების მიმართ პატივისცემამ გადაგაწყვეტინათ კი ეს პასუხი არის სიმართლე. შვილის ისტორიას როგორ იცით? აი ამა მაგას ვიხსენებ ზუსტად რა. მონკლა იმან ჯანღოი ცავზე ბიჭი და დამეგობრდა რაც. და მეორე დღეს უკვე იყო კონცერტი. 7 ოქტომბერი 6 შვილი დაგძალეთ. ხოდა 7-ში ესე გამოვედი და ვიმღერე არ შეიძლებოდა იქ დიდი სოლო მქონდა. აი როგორ რთული არ იყო თქვენთვის ემოციურად? ძალიან რთული იყო და სხვადასხვაჯერის კონცერტზე გამოვედი შავი პერანგით და იმითი და იცოდნენ ყველა მაშინ მაყურებელმა იცოდა ეს. კი, ვალერი ასათიანი იყო მაშინ ჩვენი მინისტრი კულტურის. ხო და ვიციგენო ყველაფერი ვიციო, მაგრამ უნდა მივიღოთ მონაწილეობა კონცერტში. ვიღეთ, რა თქმა უნდა, ნანი იყო ეკა მამალაძე. კიდევ სხვები არ მახსოვს მე რა ვიმღერე, როგორ ვიმღერე, მაგრამ რომ მოვჭით სიმღერას, დაშით მივხვდი, რომ ძალიან დიდი მიღწევა იყო რა ეს. ორი სიმღერა ვიმღერე კიდევ. ჩამოვედი და ისევ გულწოხარე ვიყავი. გადავიტანე რა თითქოს. ხსენიათ ასეთი ისტორია? ანუ თემურ ციკლაურზე ვიცი ესეთი ისტორია და შემდეგა ბატონ გენოს. დიდი პატივისცემა ბატონ თემურის. თემური და მე ვსწავლობდით უცხოენების ინსტიტუტში. დიახ. ინგლისურ ფაკულტეტზე. აი პირველი ნაბიჯები რო დაიწყო, ტრიო გავაკეთეთ. არ ვიცი, არაჩვეულებრივი ბიჭი იყო იქ. კეთილი გული. აფიქაც მეძახდა თემურა. წესიერი და რა ვიცი, ყველაფერი პროფესიონალი. უმაღლესი დონის. ბატონ გიასაც ვკითხავი, თუ გახსოვთ ეგ პერიოდი ბატონ გენოს ცხოვრებიდან. საშილად და თრგუნული იყო, რა თქმა უნდა. დავითგუნეთ ჩვენს ძიმე მდგომარეობაში. ბიჭებმა დამეხარე ძალიან. სცენაზე გამოსვლამ რაღაცა შეცვალა მაშინ ბატონ გენოში და რაღაცა გარდატეხა მოხდა ესეთი რა. სხვაჩორის აკაკი ხორავასაც ჰქონდა მსგავსი ისტორია მე თეატრალური წარსულიდან თუ გავიხსენებთ. მან მას შვილი ესვენა სახლში და მან
არ მოახსნევინა სპექტაკლი და მან ითამაშა იმ საღამოს სპექტაკლი და ალბათ მთელი თავისი ემოცია რაც კი ჰქონდა ალბათ გადაიტანა ხელოვნებაში. ესეთი პროფესიაა ჩვენ. მე მინდა რომ დაგისვათ მეშვიდე შეკითხვა. ასეთი შეკითხვა არასდროს არავისთვის არ დამისვამს. დაოჯახებული ხართ მრავალგზის. ანუ სამჯერ ყოველ შემთხვევაში. კი. და მეორეა რომ მესამე არა მესამე ქორწინებაზე მაქვს ძალიან უცნაური კითხვა ყურადღება. თქვენს მესამე მეუღლესთან ერთად არასოდეს გიცხოვრიათ? არა. ეს პასუხი არის. სიმართლე. ო. ძალიან უცნაური სიმართლეა. არ გიცხოვრიათ მესამე მეუღლესთან ერთად არასოდეს. რას ნიშნავს ეს? რას ნიშნავს? ეს იყო ეპიზოდური. ქალბატონი გალია. ჩამოვიდეს ბიცო ჩაგიშო. მოსკოვში გავიცანი 80 წელს. 1980 წელს ოლიმპიურ თამაშებზე. 53 წლის წინ. 53 წლის წინ ივლისში გახდება 53 წელი. არავითარი ურთიერთობა არ ჰქონია, უბრალოდ მოვიდა სცენაზე. გადამეხვია მაკოცა და მითხრა რომ ძალიან მიყვარხარო სიმღერის მერე. ხო და მეუთხარი მეც მიყვარხარ მეთქი რაც. მე შეგიყვარებ მეთქი. მას მერე გავიდა 20 წელი და მოსკოვში გვაქვს კონცერტები ახალ ოპერაში მოვიდა კონცერტზე. მოვიდა. ეს იყო 2001 წელი. ხო და მე აი იმასთან მაშინ კი ვცხოვრობდი. აი იმპერიოდში. იმპერიოდში ცხოვრობდით? კი. მეუღლედ რატომ თვლით, ანუ დაქორწინდით? არა ოფიციალურად, დიახ. პირველზე და მეორეზე ხელი მქონდა მოწერი და ამაზე არ მაქვს ხელი მოწერი. და 22 წელია, ესე იგი ყოველ წელიწად ჩამოდის. ანუ სოლად თვლით? კი. კი. მივლისაც თავარია. მოსკოვში ვიცოლას ეძახიან ჩემი ბიჭი. ურთიერთობა გაქვთ ესე შორიდან? შორიდან არა, ჩამოდის ხოლმე. ჩამოდის ხოლმე? კი. შარშან აღალდათ 7 თვე იყო აქ. და ეს 53 წელი გრძელდება ასე? არა. 20 აი 2001-დან 22 წელი. ესე იგი ცოლი ყავთ მოსკოვში. ჩამოდის ხოლმე ყოველ წელს და კი. ერთად ერთ სახლში არ ცხოვრობ და არ გიცხოვრობ. როგორ არ ცხოვრობ, ბიჭო? აბა ჩამოვა სასტუმროში ხვარი. არო, ჩამოდის მარტო მაშინ ცხოვრობ. კი, კი. რატომ არ გადაწყვიტეთ ის, რომ ერთად გეცხოვრათ, ან ის ჩამოსულიყო თქვენთან და დარჩენილიყო? ეი, ბინა, ამბავი და ახლა იმას ვერ შეელეოდა და მეც აქ უკვე შვილი რაღაცა ამბავი და შვილიშვილები და აი რა დროს ჩამოდის ხოლმე რომელ პერიოდებში? აი ახლა ჩამოვა მაგალითად 13 რიგში. დაბადების დღისთვის ჩამოდის ან იმ პერიოდში? არა, აი ახლა 13-ში ჩამოვა შემოვლებით და ისვენებს ხოლმე რჩება ზაფხულში. კი, კი, წელი. აბა მითხარით ქალბატონ გალია, ხო? დიახ. ქალბატონ გალიაზე რას მომიყვებოდნენ თქვენი მეგობრები, იმიტომ რომ წეღან გაეღიმათ როცა დავსვი ეს კითხვა და ბატონი თემო. ბატონი თემო. ბატონი თემო მოყვებით? თქვენც იცნობთ? დიდი ხნის წინ აქვს ხედნიერები. ოლიმპიურ სასახლეში კონცერტები ჰქონდა და გალა კონცერტებში გამოვდიოდით. მოვიდნენ ყვავილები მოგქონდათ, გაგვიცნეს და აი გენოს შეხვდა ქალბატონი. შემდეგ დამეგობრდნენ და ეს გადავიდა სერიოზულ ამბავში. ძალიან კარგი ქალბატონია, ესეთი მზრუნველი წესერი გიждდება საქართველოსზე, ქართველები უყვარს. კონცერტზე ვერ გააჩერებ როზის, ჩვენთან ერთად მღერის და მოძრაობს და ცეკვავს. რას თავარია გენოს კარგად უვლის. გადაყოლილია მის ჯანმრთელობაზე ზრუნავს. ხო, მაგრამ აქ რომ არ არის ხოლმე. ხელავს და ნერიულობს და რა ვიცი. შორიდან სიყვარული. ანუ დისტანციურადაც ზრუნავს. მეგობრები გვერდზე მყვანან სულ. მივლიან კი არა, თავს მევლებია. ძალიან კარგი. ის იქიდან კითხულობს. მიხედეთო და ასე შემდეგ. ანუ დისტანციურადაც აკონტროლებს სიტუაციას. ხო, ძალიან უყვარს ბიჭები. მერვე შეკითხვის დროა. კი ბატონო. და მერვე შეკითხვას დავსვამ ახლა მე. შვილს ეხება, ქალიშვილს ეხება ეს კითხვა და საინტერესოა თქვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით. ყურადღება. გეწყინათ, როდესაც ქალიშვილმა მეუღლე თქვენი თანხმობის გარეშე აირჩია.
კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. საინტერესოა, აი როგორ მოხდა ეს ამბავი? იყო ჩემთან სიძე. ხელი მთხოვა, ესე იგი, შვილის. და მე უთხარი სამი დღე დამაცადე მეტი. არ დამაცადა სამი დღე იმ საღამოს გაყვა ჩემი შვილი. გაიპარნენ? გაიპარნენ, წავიდნენ, არ შემეკითხეს არაფერი და აი ესე მოხდა რა. აი მე აღადგინეთ ურთიერთობა? კი, შედარებით. ანუ არ გაქვთ მაინც და მაინც? არა, შედარებ. მაგრამ ხო იცით, სიყვარული ხანდახან ნუ. არა, შვილი შვილია რა თქმა უნდა. შვილი შვილია, არაჩვეულები შვილი შვილი მყავს. არიამი. არა, მე მესმის ახლა ქართველი მამების დამოკიდებულება გასულ წლებში უფრო მეტად იყო ეს რაღაცა, რო აუცილებლად უნდა ეკითხა, თქვა საკუთარი მამისთვის თუ კი ის გადაწყვეტილებას ვერ მიიღებდა მარტო გადაწყვეტილებას. ახლა დღეს სხვანაირად არის. მართალია мама და მშობლები ყოველთვის უნდა ჩააყენა საქმის კურსში, მაგრამ ის რომ ამის გამო თქვა შულს არ დაელაპარაკო, 17 წელიწადი ერთად არის. მით უმეტეს თუ ერთად არიან ამდენი წელი. რას ვერ პატიობთ კონკრეტულად? დაუკითხავს. რო არ შემეკითხეს და თქვენ რას ეთქვით სამ დღეში? რას ვეთქვი? უარს. უარს ეთქვი? ალბათ. აა, მაგიტო გაიპარნენ ესე იგი. ალბათ. და რატო? არ ვიცი რა, მიხვდნენ, არ მიხვდნენ. არ ვიცი, მაგრამ ალბათ შემაჩვენა იცის ჩემი ხასიათი. არ გინდოდათ ქალიშვილის გათხოვება? ჯერ არ მინდოდა, არ ვაპირებდი. რა ასაკში იყო? 18 წლის ეს. 18, 19. გასაგებია, გასაგებია. ანუ თქვენ ხართ მაინც უფრო ისეთი შეხედულების მამაკაცი, კონსერვატორი ასე ვთქვათ, ტრადიციების კონე. ბატონოგია. კაცრია ურთიერთობებში, ანუ თუნდაც საკმაოდ სამართლიანი და რასაც იტყვის ის, რაც სიმართლეს მიაჩნია. ბატონ გენოს იმას აღარ გადავარ, აღარ შეცვლის. პრინციპული ადამიანია. ძალიან პრინციპულია, ძალიან. მეცხრე შეკითხვის დრო დგება. მეცხრე შეკითხვა იგებს 5000 ლარს და უკვე მეორე ეტაპი იქნება დასრულებული. ყურადღება. ქალების მუსუსი იყავით? კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. სიმართლე. სასაცილოა მართლა. ნუ ახლა ისეთი მუსუსი არა, მაგრამ ნუ ერთი რამ იყო, რომ უცხოეთში რომ მივდიოდი, ნემსებს ვიკეთებდნენ, რომ კაცობა არ აქონოდა. რას ლაპარაკობ? კი. სერიოზულად იყო ესეთი. მაგრამ ჩვენ გამომნახეთ ტექნიკა, აფლარს ვაძლევდით ეგებს და არ ვიკეთებდა რა, კარგი იყო ძალიან. ეს ნემსებს ვინ გიკეთებდათ? რა უკეთ? ეს ის იყო სპეციალური საქონდა ჩვენ საბუთი, თუ ის ნემსი არ აქონდა, მაგრამ შეიძლება არ აეშვა საბჭოთა მოქალაქეს უფლება არ აქვს, რომ უცხოეთში რაღაცა სექსით დაკავდეს. იმ მიუხედავად იმისა, რომ გამცილებელი ყოველთვის ყავდა. რასაშინელი ქვეყანა იყო არა? მაგ მხრივ, ბევრი მხრივ კიდევ. აა, ნუ გასაგებია რომ ეს ისე საბჭოთა კორუფცია თუ მიდგომა ქშველოდა მაგ საქმეში, მაგრამ ეს ნემსები არაფუჭებდა თვითონ პოტენციურ მამაკაცის პოტენციას. აგა ავიკეთებდით რა? არიკეთებდით. ხო, აი არა, როგორ ვისა ვინც იკეთებდა, ანუ ბიჭებმა ვინც გაიკეთეს ის სხვადასხვა ერთხელ ვიყავით ერთად სუხშვილები და ჩვენ პარიზში. ცოტა გიშლის ხერცა. საშინელებაა. საბჭოთა მოქალაქეს უფლება არ ჰქონდა. და ამიტომ იყავით ქალების მუსუსი, ვერავინ ვეღარ გაკონტროლებდათ, ხო? დიახ. აი ესეთი კითხვით მოიგეთ 5000 ლარი, რომ რა თქვა, მეტი რა გადავსვა, არ ვიცი. მაშასე, კითხვა მაქვს ასეთი. აგრძელებთ თუ არა თამაშს, თუ გამარჯვებული წახვალთ და აქ შევჩერდეთ? შევჩერდეთ რა. აი გიორგი, ასე შენ ახლა ხარ ორერას ხელმძღვანელი, ხო? დიახ. აი მაინტერესებს ახლა ასეთ ისტორიებს რო ისმენ. როგორი მოსასმენი არის? აი ისურვებდი თუ არა იმ ეპოქაში ყოფილიყავი, თქვათ ბატონ გენოსთან ერთად ანსამბლში? ჩემი დამოკიდებულება ნემსთან მიმართებაში მეგობრებმა იციან და იცით,
მე ვერ გავიკეთებდი და ამიტომ ვერსად ვერ წავიდოდი ალბათ. ა ნემსის გეშინია. გავრჩებოდი საქართველოსში და ვერ არ მომიწევდა საქართველოდან გასვლა. რა შეეხება ორას გადაიხდიდი არა უშავს და ხო ორერას ხემძონელობა ძალიან ძალიან დიდი პასუხისმგებლობა დამაკისრა ბატონმა გენომ, ბატონმა თემომ. ვეცდები რა თქმა უნდა რომ გავამართლო ამათი ყველა იმედები, რაღაცა ის მომავალი და რჩევები. და რა საპირებს? თქვენი ანსამბლი რა საპირებს დღეს? ანუ ამხელა დიდებული ისტორიით მოიტანეს თქვენ ხართ უკვე დიდი ხანია ვიცი ამას სახლში, მაგრამ ანუ გულისხმობ, აი რა გზა აქვს დღეს ორერას? საიუბილეო წელია. წელს 65 წლის იუბილე აქვს ორერას. ანუ დიდი სურვილი გვაქვს რომ ამ ყველაფერს მოვაბათ თავი, მოებას თავი რა თქმა უნდა და ნუ რაღაცა აი ეს იუბილე რო ჩატარდეს კონცერტის წარმატებას გისურვებთ. ზურა, ბატონი გენოს თამაშით რამდენად კმაყოფილი ხარ? რამდენად გულწრფელი იყო? ბატონი გენო არის საერთოდ გულწრფელი სწორედთვის და პირდაპირ ესე რომ ვთქვათ მართლა და მე მჯეროდა რომ არც ერთ პასუხს არ ჩააგდებდა ესე რომ ვთქვათ და ყველაზე უპასუხებდა სწორედ და ესეც მოხდა. ძალიან დიდებული წარსული და ისტორია, ყველაზე მეტი რაც რჩება ხოლმე არის აღიარება და აპლოდისმენტი მაყურებლისგან. მე ბატონ გენოს კიდევ ერთხელ ვკითხავ, ანუ აქ ვაჩერებთ თამაშს, აღარ გავაგრძელოთ? არა. შევწყვიტოთ. საკმარისია. საკმარისია. ძალიან კარგი. გილოცავთ მაშინ მოგებას და სიმღერის გარეშე არ დაგტოვოთ. მე უბრალოდ ეს კი ბატონო. ვიმღერებთ. რა სიმღერებთ? დამშრალ ნაკადულს. დამშრალ ნაკადულს. ვაჟარაშვილი, მორის ფოცხიშვილი. დიდებული ავტორები, ძალიან დიდი მადლობა, დაგითმობთ ჩვენს სცენას, რასაკვირველია მაყურებელს კი დავემშვიდობოთ. ეს იყო გენო ნადირაშვილი, მან 5000 ლარი მოიგო. დროებით. შრალ ნაკადულს დამჭკნარ ყვავილებს გაფრენილ მერწყლებს ნუ გამახსენე, ნუ გამიხსენე და ნუ მომაგონე არ დავიჯერე, არ დაგიჯერე არ დაგიჯერე დაწდევლილ სიტყვებს ნუ იმეორე ნუ